ნაყამანის რწმენა, იარლბეისტი. ვინაიდან ჩვენი დრო შეზღუდულია, წაგიკითხავთ მხოლოდ ძირითად ადგილებს ბიბლიის იმ ტექსტიდან, რომელიც საფუძვლად უდევს დღევანდელ ქადაგებას. მეოთხე მეფეთა წიგნის მეხუთე თავი ასე იწყება. ნაყამანი, არამის მეფის მხედართმთავარი, დიდად მიღებული და პატივდებული კაცი იყო თავისი ბატონის წინაშე, რადგან მისი მეშვეობით გაამარჯვებინა უფალმა არამელებს. მამაცი კაცი იყო, კარგი მებრძოლი, მაგრამ კეთროვანი. სათარეშოდ გავიდნენ არამელები და ისრაელის ქვეყნიდან პატარა გოგონა წაიყვანეს ტყვედ. ნაყამანის ცოლს ემსახურებოდა იგი. უთხრა თავის ქალბატონს: ნეტავ წასულიყო ჩემი ბატონი და ენახა წინასწარმეტყველი, რომელიც სამარიაშია, ხომ განკურნავდა კეთრისგან. მივიდა ნაყამანი და უამბო თავის ბატონს: ასე და ასე თქვა ისრაელის ქვეყნიდან წამოყვანილმა გოგომ. თქვა არამის მეფემ: ახლავე გაემგზავრე, წერილს გაგატან ისრაელის მეფესთან. წავიდა და წაიღო 10 ტალანტი ვერცხლი, 6000 შეკელი ოქრო და 10 ხელი ტანისამოსი. მიუტანა ისრაელის მეფეს წერილი, რომელშიც ეწერა: ამ წერილთან ერთად გიგზავნი ნაყამანს, ჩემს მსახურს, რომ განკურნო იგი კეთრისგან. წაიკითხა ისრაელის მეფემ წერილი, შემოიხია სამოსელი და თქვა: ღმერთი ხომ არა ვარ, რომ ვკლავდე და ვაცოცხლებდე ეს კაცი კეთრისაგან განსაკურნებლად, რომ გამომიგზავნა. იცოდეთ, შემოჩენილია და მიზეზს ეძებს. გაიგო ელისემ ღვთისკაცმა, სამოსელი შემოიხიაო ისრაელის მეფემ. კაცი გაუგზავნა და უთხრა: რისთვის შემოიხია სამოსელი? მოვიდეს ჩემთან ნაყამანი და გაიგოს, რომ არის წინასწარმეტყველი ისრაელში. მივიდა ნაყამანი თავის ცხენებითა და ეტლით და ელისეს სახლის შესასვლელთან დადგა. მოციქული გაუგზავნა ელისემ და უთხრა: წადი შვიდგზის განიბანე იორდანეში, გაგიახლდება ხორცი და გასუფთავდები. განრისხდა ნაყამანი, წავიდა თან, თქვა: აჰა, ვიფიქრე, უსათუოდ გამოვა, დადგება და უფლის თავისი ღმერთის სახელს ახსენებს, კეთრიან ადგილზე დამადებს ხელს და განკურნავს მეთქი. ნეემიასათვის ასეთი შემოთავაზება ძალიან დამამცირებელი იყო და ამიტომაც შემდგომში ვკითხულობთ. გატრიალდა და წავიდა გაჯავრებული. ტექსტი ასე გრძელდება: მიეახლნენ მსახურები, ელაპარაკნენ და უთხრეს: მამა, დიდი და საძნელო საქმე რომ ეთქვა წინასწარმეტყველს, ხომ გააკეთებდი? მითუმეტეს, როცა გეუბნება, განიბანე და გასუფთავდებიო. ჩავიდა ღვთისკაცის სიტყვის ამებრ, შვიდგზის ჩაყვინთა იორდანეში და ჩვილი ბავშვივით განუახლდა ხორცი და გასუფთავდა. დაბრუნდა ნაყამანი ღვთისკაცთან მთელი თავისი ამალით, მივიდა, დადგა მის წინაშე და თქვა: აჰა, ახლა ვიცი, რომ მთელს დედამიწაზე მხოლოდ ისრაელშია ღმერთი. ჩვენს დღევანდელ საუბარში მემინდა, რომ ყურადღება მიაქციოთ სამ დეტალს წაკითხული ტექსტიდან, რომელიც დღევანდელი განხილვის პუნქტებად გვევლინება. პირველი: მაგრამ კეთროვანი. მეორე: აჰა, ვიფიქრე. მესამე: აჰა, ახლა ვიცი. პირველ რიგში მინდა გაგაცნოთ ეს ადამიანი, რომლის სახელიც იყო ნაყამანი. როგორც ღვთის წერილი გვეუბნება, იგი იყო მეფის მხედართმთავარი. მთელი არამის ქვეყანა დიდი მოწიწებით ეპყრობოდა და მეფის თვალშიც ფრიად პატივდებული იყო. მტრებიც ახცახებდნენ მისი სახელის გაგონებაზე, რადგან ძლიერი მებრძოლი იყო. მაგრამ მიუხედავად მისი მაღალი წოდებისა და პოპულარობისა, მას ერთი დიდი ნაკლი ჰქონდა: იგი იყო კეთროვანი. არც ერთ ექიმს მთელს არამში არ შეეძლო მისი განკურნება. არც მის სიმდიდრეს, არც პოპულარობას, არც მამაცობასა და წარმატებებს არ შეეძლოთ ეყიდათ მისთვის ჯამრთელობა. ყველას შურდა მისი დიდებისა, მაგრამ მიუხედავად ამისა, დარწმუნებული ვარ, ყველაზე უკანასკნელი მონაც კი არ გაცვლიდა თავის მდგომარეობას ნაყამანის მდგომარეობაზე, რადგან ის კეთროვანი იყო. არ ვიცი, თუ რომელიმე თქვენგანს უდესმე გინახავთ კეთრით დაავადებული ადამიანი. როდესაც ჩვენ ჩინეთში ვცხოვრობდით, არაერთხელ მოგვიწია გვენახა კეთროვნები. თითქმის ყველანი ღატაკები იყვნენ. ეს იყო შედეგი იმისა, რომ საზოგადოება მათ არიღებდა. ახლობლები უარს ამბობდნენ მათზე, უცხოები გარსულიდნენ, როდესაც ქუჩაში დაინახავდნენ. აი ასეთია კეთროვანთა ბედი. მახსენდება ერთი კეთროვანი, რომელიც იჯდა იმ ადგილის მახლობლად, სადაც ჩვენ ცხოვრობდით და მოწყალებას ითხოვდა. არაერთხელ მოგვიწია მისახლოს ჩავლა. თითოეულ გამლელს ფეხებში უვარდებოდა, თავს ურტყავდა ტროტუარს და საცოდავი მტირალი ხმით ევედრებოდა, რომ რამოდენიმე ცენტი გაემეტებინათ მისთვის. საცოდაობა იყო ამ ადამიანის ყურება, მაგრამ უფრო საშინელი იყო იმის ცქერა, თუ რა დამოკიდებულება ჰქონდათ მის მიმართ ჩამბლელებს. ადამიანები მათ დანახვაზე ან გეს იცვლიდნენ და ქუჩის მეორე მხარეს გადადიოდნენ, ან და ცხვირსახოცებით იფარავდნენ სახეს, რომ იმავე ჰაერით არის უნთქათ, რომლითაც მათ ხოვარი სუნთქავდა. სხვები შორიდან ხურდებს ესროდნენ. კეთროვანი, როგორც მშიერი ძაღლი, მივარდებოდა ამ ცენტებს და ტუჩებით აგროვებდა, რადგან მას ხელების წინა კიდურები რახანია უკვე ჩამოცვენილი ჰქონდა. შესახედაობა შემზარავი იყო. კიდურების ჯერ კიდევ შერჩენილი ნაწილი გამოიყურებოდა როგორც ხორცის ჩამონაჭრები, რომელსაც საცოდავად იქნებდა, ითხოვდა რა მოწყალებას. მისი ფეხები გახსნილი ჭრილობებით იყო დაფარული, რომლებიც ყარდნენ.
ძვირფასო მსმენელებო, ასეთ სანახაობას წარმოადგენს სურათი კეთროვანი ადამიანისა, მაგრამ არაფერია სხეულის კეთრი ადამიანის სულის კეთრთან შედარებით. საშინელებაა სხეულის კეთრი, მათ ვისაც ეს უნახავთ იციან რას წარმოადგენს იგი, მაგრამ კეთრის სულისა შეუდარებლად საშიშია. იგი ღუპავს ადამიანს არა მარტო ამ ცხოვრებაში, არამედ სამარადისოდ. აი რაში მდგომარეობს ტრაგედია ცოდვის კეთრისა. პირველი რაც უნდა აღინიშნოს კეთრთან დაკავშირებით, არის ის, რომ ის გადამდებია. ძველი აღთქმის კანონი ასწავლიდა, რომ კეთროვანს გამვლელის მოახლოებისას უნდა ეყვირა: უწმინდური, უწმინდური. ამის გარდა კეთროვნებს აუცილებლად ქალაქის გარეთ უნდა ეცხოვრათ, როგორც საზოგადოებისგან გადაყრილებს. რატომ? იმიტომ, რომ კეთრი გადამდები დაავადება. ასეთია ჩემო ძვირფასო ადამიანებო ცოდვაც. როდესაც წმინდა წერილი ცოდვაზე საუბრობს, ტყუილადროდი ადარებს მას კეთრს. მიაქციეთ ყურადღება, როგორც ცდილობს ადამიანი, ყველა საშუალება იხმაროს, რომ ცოდვა როგორმე შელამაზებული სახით წარმოგვიდგინოს, ცდილობს რა დამალოს იგი სხვადასხვა მიზნებით. მათ შორის რელიგიებიც ცდილობენ ნაყამანის კეთრს განდიდების, სიმდიდრის, პოპულარობის და პატივის ნიღაბი გადააფარონ და დამალონ. აი როგორ ხედავს ღმერთი თითოეულ ადამიანს, ვისაც ქრისტე არ მიუღია, ვინც ქრისტეთი არ გამართლებულა. წმინდა წერილში ვკითხულობთ: არავინ არის მართალი, არავინ არის გონიერი, არავინ ეძებს ღმერთს, ყველამ გადაუხვია, უსარგებლონი გახდნენ, არ არის სიკეთის მქმნელი, არ არის არავინ. ყველა ადამიანი უწმინდურია უფლის თვალში, დაწყებული ქვეყნის მართველიდან ციხეში გამოკეტილ უკანასკნელ დამნაშავემდე. უნდა აღვნიშნოთ, რომ იმ დროში კეთრი არ იკურნებოდა. ადამიანს არ ძალუძდა კეთრის განკურნება ისევე, როგორც არ შეუძლია მას თავისი ძალებით შეცვალოს თავისი ცოდვილი ბუნება. არც კულტურით, არც განათლებით, არც მეცნიერებითა და არც არანაირი სხვა მეთოდებით არ შეუძლია ადამიანს შეცვალოს თავისი ცოდვით გაფუჭებული ბუნება. დიახ, იყო სხეულით კეთროვანი ეს ტრაგედიაა, მაგრამ იყო მორალურად კეთროვანი ეს ათასჯერ უფრო საშინელია. თქვენ შეგიძლიათ იყოთ მდიდარი, მრავლის მცოდნე, იყოთ პატივდებული გარშემო მყოფთაგან, სარგებლობდეთ დიდი უპირატესობით თქვენს წრეში და თქვენს ეკლესიაშიც კი, მაგრამ თუ თქვენ არ განწმენდილ ხართ იესო ქრისტეს სისხლით, თქვენი ცოდვილი კეთრი წაგიწყვებათ სამუდამო დაღუპვისაკენ, სამუდამო ჯოჯოხეთისაკენ, სადაც დაშორებულნი იქნებით ღმერთს და მოკლებულნი ყოველგვარ იმედს. მაგრამ მიაქციეთ ყურადღება იმასაც, რომ ნაკამას მიცემული ჰქონდა მშვენიერი შანსიც. მის სახლში იყო პატარა გოგონა, მათი მოსამსახურე, რომელსაც წამდა ცოცხალი ღმერთისა და მისი ძალის. გოგონა მუთხრა ნაყამანის ცოლს, რომ მის ქვეყანაში ცხოვრობდა წინასწარმეტყველი, რომელსაც შესაძლოა შეძლებოდა მისი ბატონის განკურნება. ნაყამანმა მოისმინა რა ეს ამბავი, გაემგზავრა ისრაელში. როდესაც მან ბოლოს და ბოლოს მიაღწია წინასწარმეტყველ ელისესთან, წინასწარმეტყველმა უთხრა მას თავისი მსახურის პირით: წადი შვიდგზის განიბანე იორდანეში. ეს სიტყვა არ მოეწონა ამაყ მხედართ მთავარს და ბრაზმორეული წავიდა და თქვა: აჰა, ვიფიქრე. რას ფიქრობდა ნაყამანი? როგორც ყველა ჩვენგანს, მას ჰქონდა თავისი წარმოდგენები. იგი ფიქრობდა, რომ წინასწარმეტყველი გამოვიდოდა და მოაწყობდა განსაკუთრებული ლოცვის რიტუალებს მისთვის, რომ დაადებდა მას ხელებს და ილოცებდა მისთვის, მაგრამ მას ამის მსგავსი არაფერი გაუკეთებია და უბრალოდ უთხრა: წადი შვიდგზის განიბანე იორდანეში. უნდა აღვნიშნოთ, რომ ნაყამას ერთი კარგი თვისება ნამდვილად ჰქონდა. ეს იყო მისი გულწრფელობა და მისი დაჟინებული სურვილი. მან თავისი მოსამსახურის რჩევისამებრ 300 კილომეტრი გაიარა, რათა წინასწარმეტყველს შეხვედროდა. მას ჰქონდა რწმენა, მაგრამ ამავე დროს იგი ბრკოლდებოდა კიდეც. მან უსიტყვოდ მიიღო გოგონას რჩევა, მაგრამ გაუჭირდა მიიღო საშუალებები, რომლებიც შესთავაზეს განსაკურნებლად. შებრკოლების ლოდი იყო მისი სიამაყე. ის განკურნების ფორმა, რომელიც წინასწარმეტყველმა შესთავაზა, იყო დარტყმა მისი თავმოყვარეობისათვის. იგი ელოდებოდა პატივით მიღებას. ამის ნაცვლად მოციქული გაუგზავნა ელისამ და უთხრა: წადი შვიდგზის განიბანე იორდანეშიო. რა დამცირებაა! შეურაცხყოფილი წავიდა იგი და თქვა: აჰა, ვიფიქრე. რა იფიქრა? უსათუოდ გამოვა, დადგება და უფლის თავისი ღმერთის სახელს ახსენებს, კეთრიან ადგილზე დამადებს ხელს და განკურნავს მეთქი. სწორედ ამაშია დაბრკოლება გადარჩენის მძებნელი ადამიანებისათვის. მათ თავიანთი წარმოდგენები და ვარაუდები აქვთ, თუ როგორ უნდა გადაარჩინოს ისინი ღმერთმა. მე ჯერ არც ერთი ადამიანი არ შემხვედრია, რომელსაც ხსნა სწორედ ისეთი ფორმით და საშუალებით მიიღოს უფლისაგან, როგორსაც თვითონ ვარაუდობდა. ადამიანმა, რომელსაც უფლისკენ მობრუნება სურს, უნდა მიატოვოს თავისი გზები და წარმოდგენები და მიიღოს ღმერთის სიტყვა, ღმერთის აზრები და ღმერთის გზა. მადლობა ღმერთს, რომ გაბრაზებული ნაყამანი მალევე მოეგო გონს და დაუჯერა თავისი მსახურის რჩევას, რომელმაც უთხრა: მამა, დიდი და საძნელო საქმე რომ მეთქვა წინასწარმეტყველს, ხომ გააკეთებდი? მით უმეტეს, როცა გეუბნება, განიბანე და გასუფთავდებიო. ელისეს რომ მეთქვა: მუხლის ხვეხვით დაბრუნდი შენს ქვეყანაშიო, ნაყამანი ამას უყოყმანოდ შეასრულებდა.
Андаром еткам, тели квекнис пехи чемовлит, цади укан арамши да гани гурнебио, асец моикцеода. Анда дидзали пули ром моитхова, магалитат атиатаси шегели окро. Дау пикреблат гада ухтида, маграм холод шудгзис чайгунта йорданеши. Эс хом абсурди иго. Маграм гонирмам сахурма урчия маз, эцада эс дзали надули да убрало сашуалеба. Нахамани исе ворчопобда. Туасия хомарикне буда укатеси ром миги Дамаскос мдинареебши гамбанилиго. Эс мдинарееби хом беврад упро субтани игнен, видре Исраилис мдинарееби. Маграм ман майнц дауджерам сахурис рчевас да гадацкута хутискаци ситхуи самебр мокцеулиго. Айс цоред ак дайцко миси рцменис гамовлинеба. Имхнис ганмавлобаши санам иги идга Йорданис напирептан да зумавда тависи дамцирэбис сигрмеебс, иги кулав кетровнат рчебода. Маграм рогорц ки шиасрула гмерти ситхуа миси кетри мохснили иго да миси схеули чули схеуливит гахта. Рахширад мсмения адамианебискан ром адамианс ар шеудзлия миигос гадарченам холод рцменит. Марто рцмена ар арис сакмариси, идзахьян исини, рагаца адамианмац унда гаагетосо. Исини тулия ром гмерти ар миигебс цодулс санам мис кетил сакмеебс ар гаагетебс. Моисминет рас амбобс гмерти чвенс кетил сакмеебзе. Исайя цинастарметколтан китхулобт. Ховели чвени мартали сакме бинзури самоселивитаа. Родесац Иесус китхэс, рогор мовикцет ром гмерти сакмени вагетото, Иесом миуго. Эс арис гмерти сакме, ром ирцмунот ис, винц ман муавлина. Цармомидгения нахаманис реакция, родесац ман цгалши чапунта эртхэлда веранайре цулилеба вердайнаха тавис схеулзе. Албат итгода, арапери ар момхтара, рогори цвигави исе висети вар, ра тундац мешуйдет джер шемцирда чеми мдгомареоба. Рогорит шеведи цгалши исетиве гамоведи. Меурет чапунта аранайре цулилеба, месамедац да урцмунаеба чашчурчулебс. Ну ту мартлак джера расацакетеб. Хом хедав арапери ицулеба, маграм рцмена исе ваидзулебс мас ганибанос меотхет, мехутет да меэксэдац ки. Маграм результати ар ицулеба. Ис исетиве кетрования, рогорит цгалши шесуламде иго. Халхи, ромлеби цглис напирзе идга, албат амбобда. Мемгони чвени мхедат мтавари, асактан эртат шеишала гидец, шехедет расакетебс. Маграм нахаманис рцмена ар гамулеула миухедавад имиса, ром квелапери мис сацинаагмдегода эцгобода. Ман майнц гададга эс болу набиджи. Миухедавад имиса, ром экшчер чакуркумалавебис шемдег мас аранайри укетесоба ар эцгобода, иги мешуйде дешуеба цгалши да рахтеба. Иги субтаа, кетри гаучинаребулия. Миси кани мтлиана дахалия, рогорц кани ахалшобили бавшуйса. Ахлаки исмис сицили, тирили да кивилицки. Мецмидавар, мецмидавар, мадлоба гмерц, месубтавар. Миакцият урадгеба, ром иги ховелиц галши чакунтуис шемдег нил-нил ром гасубтавебулиго, машини пикребда, ром рагацнайра даимсахура да гамоимушава тависи ганцме да тависи мцделобебит. Маграм ман мииго дапиребули ара тависи дамсахуребит, арамед рцменит. Рогор мовикцет, ром гмерти сакмени вагетот. Иесом миуго. Эс арис гмерти сакме, ром ирцмунот ис, винц ман муавлина. Эсе иги Иесо Христе. Да болос миакцият урадгеба. Дабрунда ра цинастарметколтан нахаманма утхра. Аха, ахла вици, ром тэлс дедамицазе мхолод Исраэлшия гмерти. Диах ман гаиго, маграм холод машин, родесац рцменит моикца уплис ситхуи самебр. Хом гитхари гуэубнеба Иесо Христе титуэл чуэнганс, ром ту ирцмунеб гмертис дидебас ихилав метки. Джерунда ирцмуно исрац гмертма ткуа, холо шемдег ихилав. Шенам бобром эс гза зэдмета дадуилия, маграм гмерт эс гадарчена дауджда сисхлат тависим холо чобили дзиса, ромлис мейрац икна шесрулебули эс дидебули дар тули сакме. Мистуис арико адуили копилико дацинвиса да шегинебис объекти им адамианебискан, ромелта гадасарчена дацмовида. Арико адуили айтана мадган шепуртхеба цема да джуарзе гагура. Арико адуили ром копилико митовебули мамизган машин, родесац иги ყველაზე метад иго дамцирებული, родесац мазе иго мтели кацобриобис цодва, чеми цодва да ткуენი цодва. Чему мегобаро, ганаки шегизлия даумато раиме ам гадарченас. Мис гамосхитваши гадахтили паси ძალიან ძვირი იყო და ამიტომ შენ არ შეგიძლია იგი რაიმეთი დაიმსახურო. ღმერთი შენ ამას უსასყიდლოდ გთავაზობს. ძვირფასო მსმენელო, ღმერთის სიტყვა ამბობს, ოღონდ არა გამკეთებელს, არამედ რომელსაც წამს იგი, ვინც ამართლებს უკეთურს, თავისი რწმენა ჩაეთვლება სიმართლედ. რომაელთა მიმართ წერილის მეოთხე თავის მეხუთე მუხლი. Ратом არის, რომ ზოგიერთი ადამიანი ისევე ჭობს იმაში, რომ მისი ცოდვები მართლაც მიტევებულია ღმერთის მიერ. Имитом ром исини ар икцевиан уплис ситхуис убралоеби самебр. Рогорц нахамани исиниц пикробен ром арис упро карги цқлеби видре цқлеби Йорданиса. Исини пикробен ром рац упро знелия гадарченис гза, мит упро стория да намдвили.
ჩემო მეგობარო, რწმენის მზერით შეხედე იესოს გოლგოთაზე, ჯვარზე გაკრულს, რომელიც შენს მაგივრად კიდია ძელზე. ის, რასაც იგი შენ გთხოვს, არის რომ მიიღო მისგან სიყვარულის საჩუქარი, შენთვის გამზადებული გადარჩენა. უბრალოა ხომ? Მაგრამ თუ არ მიიღებ მას მთელი მისი უბრალოებით, ისევ დარჩები შენს კეთროვანებაში. О, дай ღმერთი თავად დაგეხმაროს, რომ გაუღო მას შენი გულის კარები და მასში მიუჩინო სამუდამო ადგილი.